თბილისში ელენე ახვლედიანის აღმართს რომ აივლით, შეუძლებელია წითლად აელვარებულმა წარწერამ დროშები ჩქარა, თქვენი ყურადღება არ მიიპყროს. ეს სიტყვები გალაკტიონის სამშობლოში ყველასთვის კარგად ნაცნობია, თუმცა უკვე სამი თვეა, რაც ამ სახელწოდებით ახალი ქართული ღვინის ბარის ისტორიაც იწერება. დროშები ჩქარას გამორჩეული კონცეფციისა და დიზაინის მიღმა არანაკლებ საინტერესოა ღვინის ის ფართო სპექტრი, რასაც ბარი მომხმარებელს თავაზობს. ბექა კოკაია დროშები ჩქარას დამფუძნებელი არის დღეს ჩვენთან ერთად. ბექა, მოგესალმები. მოგესალმები. შენი სტუმრობა. Ჩემი დიდი მადლობა მოწვევისთვის. ბექა, სხვადასხვა ამპლუაში გაგიცნო ჩვენმა მაყურებელმა სხვადასხვა დროს. ჯერ იყო მარკეტერი ბექა კოკაია, მერე იყო შვიდი ღვინოს დამფუძნებელი და დღეს ხარ უკვე როგორც დროშები ჩქარას დამფუძნებელი. აი ეს შენი ღვინის გზა როგორი იყო, როგორ მოხვედი აქამდე? ძალიან საინტერესო გზა გავიარე მართლა ღვინამდე. იდეაში პირველი დაინტერესება ალბათ ღვინის მიმართ, როგორც მეცნიერების მიმართ, იყო უნივერსიტეტიდან. იმიტომ რომ მუშაობ უნივერსიტეტში, სადაც გვაქვს ძალიან დიდი მეურნეობა, მეღვინეობის სკოლა და ამ შემთხვევაში უბრალოდ ესე შორიდან მიინტერესდებოდა და ნელა მივახლოდი. და საბოლოოდ როდესაც გადავწყვიტე, რომ ღვინისკენ წავსულიყავი, ამის წინაპირობა იყო ზუსტად ეს მარკეტერობა, იმიტომ რომ მაშინ არ მომწონდა ქართული ღვინოების ეტიკეტები დიდწილად. ანუ ევროპაში ჩავდიდრა მაგარი კრეატიული ეტიკეტები იყო და ყველა ეტიკეტი აბსოლუტურად ერთმანეთს გავდოდა, სადღაც აი 10 წლის წინ დაახლოებით. მართლა ესე იყო. და თემას რო განვიხილავდი მეგობრებთან ერთად, აი მეგობრული წამოძახილი იყო, რომ უკეთესი მინდა გააკეთე. გავაკეთე ეტიკეტი, მინდოდა რომ მე ვიღაც შემეთავაზებინა, მაგრამ ისე მომეწონა რომ გადავწყვეტა ჩემს დამეტოვებინა და მაქედან უკვე. ანუ ვიცი რომ ჯერ ეტიკეტი გააკეთე, მერე ვინდა ხო? მე უბრალოდ ჩემ უნივერსიტეტში, აგრარულ უნივერსიტეტში გავიარე პროფესიული კურსი ერთწლიანი მეურნეობა მეღვინეობის, იმიტომ რომ ესე შორიდან შეიძლება რაღაც იცი, მაგრამ ცოტა მეცნიერულ დონეზე ამ ასაკში ცოტა მეშინოდა, მაგრამ წარმატებით გავიარე და ძალიან მიხარია. და მე საბოლოო ჯამში ეს თან ხდებოდა მეღვინეობის პარალელურად. მე ვიყავი მეღვინე, მოკლედ ყველაფერი მოვაწესრიგე, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო ვიყავი ისეთი რა, რაღაც მფლობელი და არა უშუალოდ, მაგრამ მე მინდოდა რომ ეს მე თვითონაც მეკეთებინა და როდესაც ეს პროფესიულად შევიძინე, უკვე ჩართულობად ჩემთან იყო, მაგრამ ეს ძალიან სასიამოვნო პროცესია. და ცხადია მე ღვინოს უკვე მის ბარიც და დანარჩენი ყველაფერი. ანუ ერთი შეხედვით განსხვავებული ამბებია, მაგრამ რეალურად ერთ ხაზზეა ყველაფერი. ხო, თავარი ღვინის სიყვარული მე უკვე თავის გზას იყალობს. ბექა, რა ასორტიმენტია ბარში წარმოდგენილი, რამდენი სახეობის ღვინო და როგორც ვთქვი, მცირე მარნებთან თანამშრომლობთ მხოლოდ, ხო? ეს თავიდან გასა. მცირე და საშუალო კი. ხო, აი რა სთავაზობთ მომხმარებლებს? ზოგადად ღვინის დაინტერესება, ღვინისადმი დაინტერესების ერთ-ერთი მოტივაცია ჩემი ზუსტად ეს იყო, რომ მართლა ძალიან დიდი ასორტიმენტი გვაქვს. საბჭოთა მემკვიდრეობის გამო ძალიან შეთხელდა ეს ჩვენი ასორტიმენტი. რეალურად 500-ზე მეტი ჯიში გვაქვს და ბაზარზე გვაქვს საკმაოდ ცოტა წარმოდგენილი. ეხა ამ წუთში უხეშად რო დავთვალოთ, იწურება 50-60-მდე სხვადასხვა ჯიშის ღვინოები, ოღონდ ძალიან ცოტა. 3-4 ჯიში არის ყველაზე დომინანტური. მეღვინეობით როცა დავინტერესდი, მიზანი მქონდა რომ შუა ჯიშებზე მომშავა და მაქვს კიდეც ჩემს მეღვინეობაში ეს შუა ჯიშები ძალიან უნიკალურები და შვიდღვინოს ამბებსაც მოგვიკითხოთ. კი, ხაი თან შვიანი მაგალითად ვარდისფერი კაცეთელებს არის უშვიათესი, აი დავი 10 მეღვინეობაც არასხავს, მაგრამ ნენოა იზრდება, აი 5 წლის წინ 4 ასხავდა, ხა 9 ასხავს, ხო? ისეთი მაგარი ჯიშერეს უნდა გავაცნოთ ყველას. ანუ საბჭოთა რაღაც რამსაც გაგვინადგურდა ამის აღდგენის პროცესი მიდის და როგორც მეღვინე ხო ჩავერთე, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ბარის ნაწილში ზუსტად ამას ვაკეთებთ. ჩვენ რომ ძალიან ვცდილობთ იშვიათი ჯიშების მოზიდვას. ამიტომ ვეძებთ მცირე მარნებს, რაც ვიცოდით, ვიცოდით. უკვე 40-ზე მეტ მარანთან თანამშრომლობთ და წარმოიდგინეთ თითქმის 40-მდე უნიკალური ჯიშის ღვინო გვიდოს არა და აი არ ვიცი 10 ადამიანი რო ქუჩაში გაჩერდა ქართული ღვინოები ჩამოთვალოთ რა 5-7 ჯიშზე მეც ალბათ ვერ ჩამოსვლის, იმიტომ რომ მისბრალი არ არის ეს ესე. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ რომ ამ ცირე მარნებსაც და იშვიათ ჯიშებსაც პოპულარიზაცია გავუწიოთ, იმიტომ რომ უცხოელები გიჟდებიან ამ ღვინოებზე და ყველამ უნდა იცოდეს რომ გვაქვს. რომელია ყველაზე მოთხოვნადი მათი მხრიდან? და არ მხოლოდ პრინციპში ქართონების. იცით რა, ძალიან რთული კითხვაა. ტექნოლოგიასაც გაჩნია, არ ვიცი. ბოლო პერიოდში დავაკვირდი, რომ დასავლეთ საქართველოს ღვინოებითაც ინტერესდება სხვათაშორის უცხოელები. ერთის მხრივ, რადგან ჩვენ ქვევრი არის დომინანტი. ქვევრის ტექნოლოგია უცხოელებს ძალიან მოწონთ, იმიტომ რომ მათთვის არის უცხო. ან კლასიკურად დაყენებული ღვინო იციან, კასში დავარგებული ღვინო იციან, ქვევრი მაინც უცხოა და ეს ტექნოლოგიაც მოწონთ. ესე კონკრეტული ფავორიტი არ არის. პრინციპში გაჩნია რეგიონს, აი სამხრეთ ევროპელებსა და სხვა ღვინო მოწონთ, ჩრდილოელებს, აი რომ აკვირდებით, თითქოს ეგეთი ტენდენცია იკვეთება, რომ ყველას რაღაც თავის ფავორიტი აქვს, მაგრამ უფრო უცხოს ეძებენ. რადგან ეს სეგმენტაცია უკვე გაკეთებული გვაქვს სხვადასხვა რეგიონების, ესე იგი, მომხმარებელი არაკლია ბარს, ხო? აი სამთვიანი პერიოდი რომ შევაჯამოთ, ვინ სტუმრობს, რამდენად დატვირთულობით მუშაობთ?
ჩვენ გავიხსენეთ ივლისის შუა რიცხვებში ზუსტად 3 თვის წინ და პრაქტიკულად მთელი ზაფხული იყო ცოტა საპილოტო რეჟიმში მუშაობა. იმიტომ რომ უნდა შეგვესწავლა მომხმარებლის ქცევა და ასევე ჩვენი თავი შეგვეფასებინა რას ვთავაზობ და როგორ ვთავაზობთ. ამ საპილოტო პერიოდში ძალიან ბევრი რაღაც საინტერესო დაკვირვება ჩავატარეთ, ემპირიულად რაღაც უყურებთ რა რა შედეგს მოგცემს და მაგალითად მივხვდით იმას, რომ მივხვდით იმას, რომ ღვინის ბარია მხოლოდ ვთქვათ ყველი და სნეკი არ უნდა იყოს სამზარეულოში. სამზარეულო ცოტა უფრო მეტად დავტვირთეთ ქართული პროდუქტებით, იმიტომ რომ ამის სურვილი ძალიან დიდი აქვს უცხოელ მომხმარებელს. ბარი დიდწილად ესე რომ დავყოთ, აი უფრო შუა დღეს აღამოს თითქმის აი არც 80% არის უცხოელი მომხმარებელი. ცოტა უფრო გვიან უკვე ქართველები მიდიან ხოლმე. მე ისინი შეგულება შეიძლება დღისითაც ცალიათ ცხადია და საღამოს უკვე სამსახურიდან მოსული ადამიანები. ნუ ზაფხულში რომელი ქვეყნის წარმომადგენლები უფრო უცხოელები? სხვა თ შორის ლოკაცია ჩვენ ძალიან ტურისტული ადგილია ძველი თბილისი, ელენე, ახვლედიანის აღმართი. სხვა თ შორის ხშირად შეიძლება ქუჩაში და მის ხაზე უნდა გავსვა რომ აღმართი, ქუჩა სხვა არის. იმიტომ რომ მიდიან ხოლმე და მე გვირეკავენ რომ ვერ გაგნებთ. ბევრი უცხოელია ხოლმე. სხვათა შორის ჩვენი ბარი არის როგორ თქვა ძალიან ღიად უჭერთვარს მაგალითად უკრაინას ამომში და გვაქვს ჩემთან და ფუძნებლის რატიმ უჯირის უკრაინის ომს როცა შეუკებდა დროშები წაიღო ხელი მოაწერა და მეურებს ჩამოიტანა დარცი გვაქვს სადაც პუტინის გამოსახულება და ყველა ვესვით როცა გვინდა ხოლმე და საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი გაქვს ხადია პირველი რესპუბლიკის ნაშთები ზოგადად საკმაოდ ბევრი ამ აქტის მიღმაც ის გაზეთი რესპუბლიკის 27 მაისის ჰედლაინი საქართველოს დამოუკიდებლობა გადასწყდა. ამის ასლი გვაქვს დიჭპალერად ესე ჩამოკიდებული, მეტად 1918 წელს 27 მაისს ესე ამცნო ქვეყანას ამ გაზეთმა რომ დამოუკიდებლები ვიყავით უკვე. ბევრი ნაშთია, გვაქვს დიდი მსოფლიო რუკა, სადაც რუსეთი არ არის და არის ocean of freedom ამ ქვეყნის მაგივრად. როცა რუსები შემოდიოდნენ თავიდან, ბევრი სტუმარს ხო არ ყავს რუსეთიდან. აი ისე პირაში 2-3 ალბათ ყველას ქონდა რომ ინეტარა რეაქცია იქნება. დავატყობთ რომ ამ გარემოში ძალიან კომფორტულად არიან და საერთოდ არ ზრუს კითხვა არ დაუსვავთ რომ რაღაც რატო რუსეთ ძროშე ცხადი არ გვაქვს, ეგეც არ უკითხოთ ჩვენ ძროშე, რატო ალბათ ხვდებიან რომ არც იქნება. ხო, სადაც საქართველოს და უკრაინის და ერთი რაღაც უნდა ვთქვა, კიდე ფლექს ვაინ ბარ ინგლისურ ვერსიაში ქვია ბარს და დროშები ჩქარა ქართულ ვერსიაში ქვია. ეს პატრიოტული მოტივები გალაქტიონის სიყვარულით ხადია ეგეც გალაქტიონის ესილი გვაქვს თავის დროშები ჩქარას ლექსით, იმიტომ რომ ეს ლექსი მივხედავთ იმის რა კომუნისტების დროს გაძრავით ამ პარტიაზე ყო დაწერილი, რეალურად ვიცით რაზეც არის დაწერილი და აქ ვაჟას ვიშველიებთ რა რომ კოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი ერთმანეთის გარეშე ცალცალკე ვერ სულდგმულობს და ეს ჩვენი ბეურდროშიანი ბარი ჩვენი მეგობარი ქვეყნების დროშებით ცხადია ზუსტად ამ გლობალური პატრიოტიზმის შემადგენელი ნაწილია. ეს ჩვენი რაღაცნაირი ის არის რა, ხაზი, რასაც მივყვებით და ეს თავიდანვე გაცხადებული ქონდეთ სახელწოდების შერჩევის დროსაც, ინტერიერის მოწყობის დროსაც. კი, ან გიორგი მურჯიკნელი მესამე ჩვენი თანამდებობაა, ჩვენ სამ ამბეგობარმა გავაკეთეთ ეს ბარი და გიორგი მურჯიკნელის იდეა იყო ფლექს ვაინ ბარ, ქართული ვერსია უკვე მე დავამატე და აი ყოველდღიური შეხვედრების დროსაც უკვე გეგმავდით ბარში რა გავაკეთებინა, მე რატე გიორგი და ჩვენი ცოლები ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები, ამას ხაზი უნდა გავსვა, იმიტომ რომ აი ძალიან დიდი წვლილია მათიც. სანა ფიზიკურად ბარი გაიხსნა და პრაქტიკულად დღეს როგორიც არის ბარი, ეს ყველაფერი უკვე ფურცელზე გაწერილი ჰქონდა. კი ბატონო, და მაშც წინა კითხვას რომ დაუბრუნდეთ, ესე იგი დივერსიფიცირებული აქაც ასე ვთქვათ ვიზიტორების ქვეყნების მიხედვით, ხო? არ არის. უმეტესობა არის დასავლეთ ევროპიდან, აი ნამდვილად ესეა. არიან აღმოსავლეთ ევროპიდან და აი ავსტრალია, ჩილე, ახალი ზელანდია, მოკლედ ინტერკონტინენტალური სტუმრებიც ხშირად ყავს. აი ესე ვერ გამოყოფ რომელიმე ქვეყანას, მაგრამ დიდწილად არის დასავლეთ ევროპის ქვეყანა, გერმანია, შვეიცარია, ესპანეთი, პორტუგალია, ბრიტანეთი, აი ეს ამ ქვეყნებიდან ძალიან ბევრი ყავს. არ ვიცი, დიდ დავიმსახურეთ. ა მე მაგალითად ფაქტობრივად ყოველ დღე, ну, კვირაში ძალიან ხშირად მაინც Facebook-ზე მომდის შეტყობინება, რომ დროშები ჩქარა, რაღაცა ახალი ივენთი დაანონსა. აი ეს მაინტერესებს, აი ეს აქტივობებიც თავიდანვე გქონდათ მიზნად და კი, თავიდან იყო ის, რომ მაგალითად ჩვენი მეგობარი ქვეყნების დამოუკიდებლობის დღეები, დროშების დღეები აღგენიშნა, იმიტომ რომ პირდაპირ ჩვენი ფაქტობრივად მისიასავით გვაქვს ეს და როდესაც ვიკიპედიაში ამ თარიღები რო არ გამოგვჩენ და უყურებთ, 26 მაისი ყველა მოიცით, მაგრამ სხვა ქვეყნები, ჩვენი მეგობარი ქვეყნების ძალიან შემთხვევით აღმოჩნდა, რომ კრემლის გადაწვის რაღაც იუბილე ხლოდებოდა და ისტორიაც წავიკითხე, რომ ლიეტოულმა მთავრებმა გადაწვეს, რომ კრემლი სვისცეს ხელს აკიდებდნენ, იმიტომ რომ
თუ მივხვდით რომ ესეთი დღების აღნიშვნაც არ გვაწყენდა და იმდენი ხალხი მოვიდა და იმდენ ადამიანს გაუხარდა, ანუ არაფერი ხი იქრა ხდებოდა დარცსვესროდით, ხან პუტინს, ხან კრემლს, ხან რუსულ სამხედრო გემს, თუმცა ხო ეს ნიშა გვიჭირო ცხადია, ხო ჩვენ თავისუფალ სამყაროს უჭერთ მხარს და თავისუფალ სამყაროს რომელი ქვეყანაც უშლის ხელს, ის ქვეყანა ვერ გეყარება და ამას ხალხს გაუსვათ ყოველთვის. შვენიერი გადაწყვეტილება. Ну, плюс ამას გვაქვს სპორტული ინვენტები, სადაც საქართველოს ნაკრები თამაშობს და მეტნაკლებად წარმატებას ველოდებით. ესეც გვინდა რომ ვაჩვენოთ ხოლმე, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია. რაღაცა შენი ქვეყანა რო თამაშობს, ესეც რაღაცნაირად პატრიოტიზმთან ასოცირდება რა და რაღაც კონცეფციურად ესე შეიკრეს საბოლოოდ, რომ ქართული უნიკალური ღვინები ბევრ ადამიანს გავაცნოთ, რაღაც თარიღები შევახსენოთ ერთმანეთსაც და უცხოელებსაც ვასწავლოთ და ასე შემდეგ და შემდეგ. რა მგონია რომ კომფორტული გარემო შექმნით გამოგივიდა რაღაცნაირად. გადავიდეთ 7 ღვინოზე. კი ბატონო. 7 ღვინო საკმაოდ ესეთ რთულ პერიოდში შექმენი პანდემიის დროს, როდესაც ყველაზე სარისკო იყო ხო ბიზნესი დაწყება. კი. რისკმა გაამართლა. დღეს რა მოცემულობა გვაქვს ასე ვთქვათ? რამდენი სახეობის ღვინო იწარმოება და როგორია რეალიზაციის მაჩვენებელი ბაზარზე? მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ 7 ღვინოზე ლაპარაკიც ძალიან მიყვარს ხო. ამ ეტაპზე 6 პოზიცია გვაქვს, ანუ წინასწორ დროს 5 ქონა, 1 დავამატე. ამასაც შეიძლება ყოველწლიურად თითო პოზიციას დაახლოებით ვამატებთ ხოლმე, ანუ 2 წელიწადში ერთხელ. ან ეხა ძალიან სტაბილურად არის ყველაფერი. პანდემია ჩვენთვის აღმოჩნდა შესაძლებლობა ფაქტობრივად, იმიტომ რომ როდესაც ღვინო ბოთლებში ჩამოვას ხით და მედანათი ამ პირველი ძალიან ცოტა იყო, პირველი იყო 300 ბოთლი. მედანათია ჩემცელი ეტიკეტებს ვაკრავდით, აი მაგ დროს დაიწყო ლოკდაუნი. და საბოლოო ჯამში ამან პრინციპში შესაძლებლობა მოგცა რის ერთი რომ მოდი დავნებდეთ და სანამ ვინმე გაიგებს რომ ვინმე ჩამოასხით გავაჩქოთ მეგობრებში ან ბოლომდე მივაწვეთ ამ გზას რაც ავირჩიეთ და რა თქმა უნდა მეორე ვერსია ავირჩიეთ და იქ უბრალოდ ყველა შეფს თუ რესტორატორს ეცალა არაფერი არ ხდებოდა და ეს იყო რომ ესე უშუალოდ ესე მივდიოდი დაუდებდი ერთ ბოთლს წრუპავდით მომოდით რომ რა ცუდია ეს პანდემია და ფაქტობრივად დასამახსოვრებელი ეპიზოდები შეიქმნა ამ კომუნიკაციაზე როდესაც ქვეყანა გაიხსნა უკვე წამოვიდა შეკვეთება რამდენიმე ქვეყანაში იყიდება 7 ღვინო და ამით ძალიან ბედნიერი ვარ ექსპორტზე გავედით რაც ყველაზე მთავარი ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩავახცეთ ოკეანე გადალახული ეს მინდოდეთ მე კითხა უახლესი სიახლე რა კი ძალიან მიხარია და უკვე სადეგუტაცია კომპანია, ქართულ ამერიკული კომპანია, რომელიც ზაინტერესებულია მცირე მარნებით ამერიკულ შეერთებულ შტატებში და საკმაოდ ხო თუ შეიძლება დასაბუთებს ქვეყნებში ბევრად მარტივად, აქ გაცილებით უფრო ბევრი საბუთი იყო საჭირო და თვეები დაჭირდა ამას ბიუროკრატიულად, მაგრამ ნუ ნებისყოფა გარეშეა საქმე არ კეთდება. თულია ძალიან და ეთხოს ბევრ სერტიფიკატს ხო ვენახს თავისი ჭირდება და ნუ ეტიკეტზე, არ ვიცი, ყველა ფერს ფერი, კოდი, ფერის რაღაც დიდია საქონა გეწევა, აქ პატარა წერტილი ზედმეტი ამძიმე. აგზავნი ეტიკეტებზე ჩამოდის წითელი პასტით ფრჩხალებში შესწორებული, როგორ უნდა დაბეჭდო სინამდვილეში რომ იმად ბაზარს. და ცხადი ყველაფერი გავითვალისწინეთ აბსოლუტურად. როდის გავიდა პირველი პარტია და თუ ყავთ იქ უკვე პარტია. კი, ეხა არის ეგეთი ამბავი ზუსტად რომ ღვინო, მე რე საბაჟოშია კიდე რაღაც პერიოდი გაჩერებული, მოკლედ უკვე. ეხა უკვე გამოსულია ჰაერზე ღვინო. და ბიუროკრატია გაიარეს. კი, ყველაფერი და არის სადეგუსტაციო ნიმუშები ყველა იმ პარტნიორ რესტორანში გაგზავნი, რომლის პარტნიორიც არის ის შუამავალი კომპანია, რომელმაც წაიღო ჩემი ღვინო ამერიკაში და აი სექტემბერ-ოქტომბრისთვის განმავლობაში უკვე ველოდებით ამ შედეგებს, რომ უკვე დაკომპლექტეს რამდენიმე ბარი და რესტორანი შტატებში 7 ღვინოს. როგორც ვთქვი, ამ ზაფხულს გაიგზავნა, ხო? ეს სატესტო მაისში ან ივნისში ჩააღწია და მეორე უკვე იყო კიდე საბუთების ამბავი. კი და აი რაღაცა სექტემბერში უკვე დაიგზავნა ამ ბარებსა და რესტორნებში, მათ შორის გაიყიდება ონლაინ, ეგეც ვიცი. აჰა, უკვე ესე იგი შეთანხმებები? კი, მიდის ეს პროცესი, უბრალოდ როგორც გითხარით, აი სხვა ქვეყნებიდან განსხვავებით, სადღაც არ არის. ბალტიის პირეთში, ამერიკეს დავთანხმდი ორ პირეთში ვინ უკვე რესტორანში იყო. ამასაც კითხავთ სხვა ქვეყნებზე, ჯერ ამერიკა მინდა რომ ამოვწუროთ. ესე იგი, ელოდებით უკვე სადღაც ოქტომბრიდან ალბათ უკვე უშუალოდ შეძენა შეიძლება ადვილად ოქტომბრიდან არა, უბრალოდ ნოემბრიდან, მოდი შეოქტომბერში ვართ უკვე. ნოემბრიდან ფიქრობთ რომ უკვე ჩვეულებრივად ხო გაიყიდება ბაზარში. ფასი როგორი იქნება? ამერიკული ბაზრისთვის ასე ვთქვა. სხვათა შორის ფას ექსპორტის ნაწილში მე არ ვადგენ, მე ვადგენ საქართველოსგან გასატან ფას და იქ უკვე ადგილზე თვითონ ფრეციან ზუსტად რამატება უნდა იყოს. ამიტომ საქართველოსგან გასატანი ფასი როგორია? საქართველოსგან გასატანი ფასი ჩემი ღვინის მეყეობს დაახლოებით 25-35 ლარამდე. გაჩნია ჯიშს, რაც უფრო იშვიათი ჯიში ცხადია მით უფრო ძვირი ღირსვინა. რა თქმა უნდა, სხვა ქვეყნები სათხარდ დღეს უკვე წარმოდგენილები და აი აქ როგორი იყო შესვლის პროცესი და მაგალითად დიდ ბრიტანეთში იყიდებოდა 7 ღვინო, თუმცა ბოლო რამდენიმე თვეა დროებით ეს კომუნიკაცია შეწყდა, იმიტომ რომ
იმ მოკლედ ბიზნესში ხდება ხოლმე ესე რა, რაღაც სხვა კომპანია გირჩევნია მოძებნა, რომელსაც უფრო მეტი კონტაქტი აქვს მაგალითად კონკრეტულ ქალაქებში, თუმცა გამოცდილება იყო ესე ჩვენი, ბალტიისპირეთის ქვეყნებში იყიდება, მოლაპარაკება ძალიან აქტიური მიდის ფინეთთან და თითქმის დასრულების ფაზაშია და ფიქრობ, რომ ახალი წლის შემდეგ ფინეთშიც გაიყიდება მშვიდი ღვინო, გერმანიაში შევედით 8000 მოსავლის დახმარებით და ძალიან ბედნიერი ვარ ამით, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ბაზარია და გაყიდვით საკმაოდ კარგია. კი, ჩვენთან სხვათაშორის ისაუბრეს ბერლინ ის მაღაზიაზე და მის დატვირთულობაზე და ნამდვილად ძალიან საინტერესოა. ჩვენი ერთი პარტნიორი კომპანიაა და პოლონეთთან არის მოლაპარაკებები და სატესტოები გაგზავნილი ასევე ველოდებით. ვიყიდებოდით ავსტრიაში პანდემიის პერიოდში სხვათაშორის და იქაც რეფრეშს ვაკეთებთ და გვინდა რომ ცოტა უფრო დიდ მასშტაბებზე გავიდეთ, იქ ფოლდ მარკეტებში იყო და ჩვენ რესტორნებში შესვლაც გვინდა და აქაც ხელახალი მოლაპარაკებები მიდის. მოკლედ მაგ ნაწილში, სადღაც უხეშად 30%-ამდე ჩვენი ღვინის გადის ექსპორტზე, მაგ ნაწილში ძალიან კმაყოფილი ვარ და ნუ საქართველოში ეს პარტნიორი ბარები და ღვინის მაღაზიები ვინც გვყავს, იქაც ძალიან ნორმალურად ის გაყიდები. ერთადერთი სანერვიულო იყო ძლევანდელი ამინდები, მოგეხსენებათ და ის გასულია საქართველო და კი, ეგ პრობლემა ნამდვილად იყო და ელოდებით შემცირებულ მოსავალს. It's pirikit trend gigma konda rob daakhloebit 15-15% წარმოება გაგვეზარდა და ამ სიტყვამ ხელი შეგვიშალა რომ უბრალოდ ვერ გავს. კლება არ გვექნება ნამდვილად, მაგრამ რაღაც ყურძნის დაკრეფა მოასწარით საბედნიერო და ეგზაში დაგვეწია. ჭრაკმაც გადაგვიარა, მაგრამ მან კიდე რაღაცნაირად გაუმკლავდით, თუმცა ეს ჭრაკი ვიდეში სიტყვამდე იყო ეს პრობლემა მთელ საქართველოში და მათ შორის ევროპის ქვეყნებშიც. ყველა მთელი მსოფლიო ამაზე წერდა მთელი გაზაფხულის ზაფხულის განმავლობაში, რომ ზოგადად მსოფლიოს მასშტაბით პრობლემა ქონა ვენახებს, იმიტომ რომ გავრცელდა ეს დაავადება. რადგან ზრდა არ იქნება და იქნება იგივე რაოდენობა, მაშინ კითხავთ, წარმოდება რამდენი იყო შარშან, რას უნდა ველოდოთ წელს? კი ბატონო. და რა იქნება უკვე სარეალიზაციოთ, ისევ დარჩება თუ არა 30% თუ ახაც ზრდას გეკმოთ? წარმოება შვიდი ღვინის 2022 წლის მასშტაბით მაგალითზე იყო 5500 ბოთლი. 300-ით დავიწყეთ 2019-2020. კი და აი ეს გვაქვს რა, დაახლოებით 10-დან 15%-მდე და ყოველწლიურად ვიზრდებით. ალბათ აი დაახლოებით ამდენივე გვექნება საბოლოოდ რა. საბოლოოდ ამ წლის მოსავალზე და პრინციპში დაახლოებით იგივე განაწილება იქნება, იმიტომ რომ მატება არ არის, კლება არ არის და დაახლოებით ეგრე ვფიქრობ. უბრალოდ აი ამ ორ ქვეყანასთან, რომელთანაც ახლა მოლაპარაკებები მიდის, გაჩნია საბოლოო ჯამში როგორ წავა შეკვეთები რა. ახალი რო დაწყებულიც ეყო მეღვინეობა, თვითონ ექსპორტის წინადადება ისე მხიბლავდა, რომ სიმართლურად თქვა, დიდათ ესე პირობებს არ უკვირდებოდი, თავი იყო გასულიყო. ამას მარკეტინგულადაც უყურებდიო, თან ცოტა აჟიტირებულიც ვიყავი და მიხაროდა და ეხა აქაც ძალიან, ან იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ძალიან კარგი გაყიდვები გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანია პირობები ზუსტად. ამიტომ აი მე თვითონ ვთქვი, რამდენიმე წუთი წინ ორ ქვეყანასთან შევაჩერე ეს გაყიდვები პარტნიორობა უფრო სწორად და უკეთეს პირობებს ვეძებ. იგივე სხვა კომპანიით, ან იგივე კომპანიით, თქო სხვა მასშტაბებზე რო გავიდეს, იმიტომ რომ იმ პირველმა ტალღამ გადაიარა და ეხა ხო მოთხოვნა ამბიციები გახდით მოკლედ ცოტათი უფრო. ცხადია ჩვენს ბარშიც იყიდება შვიდი ღვინო სრული ასორტიმენტით. და ასევე ველისთორზეც ხართ წარმოდგენილები? კი, ველისთორზეც ძალიან გამიხარდა ეს ონლაინ პლატფორმა. 8000 მოსავალსაც თავის ონლაინ გაყიდვებში ცხადია უზის, მაგრამ ნუ ველისთორი ონლაინ მარკეტია, ყველაზე დიდი მარკეტია და უკვე რამდენიმე თვეა პარტნიორობთ, თავიდან შევედით მცირე ასორტიმენტით, ეხა უკვე სრული ასორტიმენტით, იმიტომ რომ გაყიდვები გვანახარო ღირს. თანამშრომლობა და ძალიან მოხარული ვარ ამ თანამშრომლობითაც. შვენიერი. ბექა, მარკეტერი ხარ პირველადი პროფესიით და აუცილებლად მინდა კითხო, რა არის მთავარი გამოწვევები დღეს ღვინის ინდუსტრიაში მარკეტინგის მიმართულებით? კი ბატონო, კარგი კითხვა ძალიან. რამდენიმე წლის წინ ეტიკეტი იყო, მაგრამ წელს ისეთი კრეატიული ეტიკეტებია, რომ მაღაზიას ჩუმად ვარ. კი ბატონო, მართლა ძალიან დაიხვეწა. და ვიზუალური ნაწილი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ღვინოში ნაკლებად გარკვეული ადამიანი შედის მაღაზიაში და თაროზე არის ასობით ღვინო, პირველი ეფექტი უნდა იყოს ვიზუალურმა უნდა მოქმედებას, სანამ სომელიეს ჩართავ საქმეში. ეს ნაწილი ნამდვილად გამოსწორებულია. პრობლემები და გამოწვევები ესე სერიოზული არ მგონი რომ რაღაცა განსაკუთრებული იყოს. ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ ფურცელზე გვიწერე ბევრი ჯიში და ბაზარზე გამოდიო და ცოტა. და უცხელი ყოველთვის ხვდება შეკითხვას, რომ მარტო რკა წითელი საფერავი რატო არის გასასინჯიღვინო, როცა ამდენი რაღაც გიწერეთ კატალოგში. თუმცა ძალიან დიდი მადლობა ყველა მცირემარეს, იმიტომ რომ მცირემარნებენ და ინტერესებულები, რომ იშვიათ ჯიშებზე დაიწყონ მუშაობა. ერთი წუთი გვაქვს დრო და აქვე კითხავთ, ბარემ, რადგან მარკეტინგი ვახსენეთ და ღვინის პოპულარიზაცია რამდენად საკმარისია თქვენი აზრით ის 14
15 მილიონი ლარი, რასაც სახელმწიფო გამოყოფს ღვინის პოპულარიზაციისთვის და მარკეტინგული ხარჯებისთვის. ამაზე ვერ გაგცემთ სრულყოფილ პასუხს, რატომ. მე მგონი რომ საკმარის ხადი არ არის, იმიტომ რომ ალბათ უფრო მეტი ჭირდება, მაგრამ ეს თავიდან ალბათ ხაზგებს უნდა ვეთქვა, რომ ამ ბენეფიტებით არ ვსარგებლობ. ანუ არასოდეს მსგავს სითარ მიმართავს არავისთვის. შვიდი ღვინო თავის ხარჯებს ყოველთვის თვითონ იხდის და ეს არის წმინდა ბიზნესი, რომელიც მოგებაზე ორიენტირებული და თავის თავს ნამდვილად კარგად ყოფნის. ამიტომ არც არასოდეს რაც ან გრანტითან, სახელმწიფო დახმარებითან, რაღაც სოციალური პრობლემით არ ვისარგებლებია. ჩვენ ამიტომ ნაკლებად კომპეტენტურიც ვარ. და მგონი არა ზოგადად ესე უნაკეთო ბიზნესი, თუ კიდე რა წარმატებას მიღწევ, სტარტზე შეიძლება, მაგრამ ესე სხვა დახმარების იმედად საბოლოოდ მგონი არა დიდ მასშტაბზე ვერ გახვალ. ამიტომ ჩვენ ეს გზა ვირჩიეთ და უფრო სწორია. ნამდვილად. ბექა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ძალიან სასიამოვნო გარემოა და ძალიან დიდ მადლობა თქვენ, იმიტომ რომ აქ დრო ძალიან მალე გადის, რაც იმას ნიშნავს, რომ ძალიან საინტერესო დიალოგი იმართება ხოლმე. მადლობა უღრმესი და გელოდებით კიდე ისეთი ჩქარით ავითარებ ახალ-ახალ იდეებს და ჩანაფიქრებს, რომ მეჭვიც არ მეპარება, რომ უახლესი საინტერესო ამბებით დაგუბრუნდები ძალიან მალე. ძალიან დიდი მადლობა. ვიტოვებ ამის იმედს. მადლობა ბექა კოკაია, შვიდი ღვინოს და ასევე დროშები ჩქარას დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად.